მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა და თქვენს წინაშეა ოშო ძენ ტარო. ოშო ძენ ტარო და გაიშლება ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. ბედნიერების მოლოდინში გავიდა წლები. რა გელოდებათ წინ? როგორ უნდა მოიხმოთ ბედნიერება? Ukonda moj hmot bedniereba. Mogu taba. Ra informacija aqs tkventvis taros. Usasmenebs gaviketet uqo kargat gaiqet. Chemi saubari. Majase, tkven sinashia osho zen taro da saubrob taze temaze kide vimeoreb. Bednierebis molodinshi gavida tslebi. Ra gelodebat tsin. Omavalshi. როგორ უნდა მოიხმოთ ბედნიერება? თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი. როგორც დიდმა ჩარლი ჩაპლინმა თქვა, წარმოთქვა ეს თავისი სიტყვები, თავისი ბზნული სიტყვები. ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ჩვენ თვითონ ვართ. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? როგორ ხედავთ ახლა თქვენ ოშო ძენ ტარო ნახოთაბა? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მეყურეთ მის მინაც, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? ბედნიერების მოლოდინში. ბედნიერების მოლოდინში და ძალიან კარგი მოლოდინი. ძალიან კარგი მდგომარეობა. თითქოს იცით რა არის. აი მზად ხართ, რაღაც თქვენ ცნობიერად თქვენ კარნახობთ რაღაცას, რომ რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ბედნიერი მომენტები იწყება თქვენ ცხოვრებაში. აქამდე თუ არ ქონდათ ბედნიერება, ეხლა გეკნებათ. ვნახოთ. აი ნახეთ. რაღაც ერთი პერიოდი დასრულდა თქვენ ცხოვრებაში. ნახეთ, ერთი პერიოდი დასრულდა თქვენ ცხოვრებაში. იცით როგორი ცხოვრება გაქვთ გავლილი? დაღლილი, დაფიქრებული. ნაწილობრივ იმედგაცრუებული, ნაწილობრივ კმაყოფილი. მაგრამ უფრო იმედგაცრუებული და გულნატკენი. ბედნიერების მოლოდინში გავიდა ცხოვრება. დიახ. და იცით, აი ამ ბედნიერების მოლოდინში ხართ, აი. აი ეს ერთი ფაზლი რომ აკლია, ნახაც ხო? სრული ბედნიერებისთვის, თქვენი ბედნიერებისთვის საჭიროა აი ეს ერთი რაღაც. ვნახოთ ეს ერთი რაღაც, ეს ერთი ფაზლი რა არის თქვენთვის. თქვენთვის რას წარმოადგენს ბედნიერებას? აბა ნახოთ. როგორ ახლოს ხართ სამყაროსთან? პირდაპირ ამოვიდა შემოქმედებითობა, ნახეთ. სამყაროს შვილი. სამყარო ხო ყველას გვაძლევს რაღაცის ნიჭს, რაღაცის უნარს, რომ ვიცოცხლოთ, რომ თავი გავიტანოთ. თქვენ ნიჭიერი ადამიანი ხართ. რაღაც მრავალმხრივი ნიჭი გაქვთ. შეიძლება ხატავთ, შეიძლება უკრავთ, ქსოვთ, ნუ რაღაცა, აი რაღაცა ნიჭი გაქვთ, ბევრნაირი. ეს შეგიძლიათ ყველაფერი გამოიყენოთ და აი ამ ფიქრებიდან გამოხვალთ, ამ ფიქრებიდან. ვნახოთ ახლა თქვენ ძირითადად რა ბედნიერება, აი რა ბედნიერება გინდათ თქვენ, აბა ვნახოთ. რა ბედნიერება გწურიათ? რა ბედნიერება გწურიათ? ვნახოთ აბა. როგორ ჩანს ილუზიის მიღმა იმყოფებით. ილუზიის მიღმა, ეს არის არგანი, როცა ადამიანს ორია ბედნიერება. სულის სიმშვიდე, სიწყნარე და ბედნიერება. ადამიანებისთვის ბედნიერება სხვადასხვანაირია. ზოგი სიყვარულში ნახულობს ბედნიერებას, ზოგი ფულში, ზოგი რაში და ზოგი რაში, ხო? თქვენ ფიქრობთ, აზროვნებთ,
მოაზროვნე ადამიანი ხართ. აი აქ ეს არის ილუზიის მიღმა ადამიანი. და საერთოდ ამ არგანს ესეთი განმარტება აქვს. ჯუპრი, რომელმაც ჯერ არ იცის, რომ პეპლად გადაიქცევა. ხო? შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელსაც ელოდება დიდი ბედნიერება და ჯერ საერთოდ აზრზეც არ ხართ, რომ თქვენ გელოდებათ ეს ბედნიერება. მეოცი არგანი ახლოვდება თქვენ ცხოვრებაში ეს ბედნიერი წუთები, ეს ბედნიერი პერიოდი. დაძაბულობა მოიხსენით. ყველაფერი კარგი წინ არის თქვენს მომავალში. არ გინდათ ეს დაძაბულობა. თუმცა ბუნებრივია ეს დაძაბულობა თქვენ შეგძინათ თქვენმა ცხოვრებამ. თვითკონტროლი. მაგრამ წესრიგით ცხოვრება. წესიერი, სინდისიერი ადამიანი, რომელიც თავის ცხოვრებას აი პირდაპირ თვალებში შეუძლია, რომ სწორად გაუსწოროს თვალები თავის წარსულს. თქვენ ხართ ეს ადამიანი. აქ შენს კიდევ აი ესეთი ცისარტყელა, ხუთიანის ცისარტყელა. რაქნას რო უნდა მასაც ბედნიერება. მაგრამ რაღაცა თითქოს თქვენ თვითონ ქმნით აი ამ ბარიერს. ეს არის ბარიერი, რომელიც გიშლით ხელს. რაც არ უნდა ასაკში იყოთ. შეიძლება ადამიანი იყოს 50 წლის, შეიძლება 60 წლის და მას ქონდეს აი ესეთი ბავშვური ბუნება, სუფთა ბუნება. და თქვენს მომავალს და ყოველთვის ელოდებით თქვენს მომავალს, გესმით, მიუხედავად ასაკისა. რაღაც განსხვავებულ დღეებს, რაღაც განსხვავებულ ბედნიერ დღეებს. რამდენად არის პერსპექტივა, რომ დადგეს ეს ბედნიერი დღეები? კი ბატონო, არის პერსპექტივა. ეხლა აქ ჩანს ადამიანი, რომლისთვისაც ბედნიერება მოიაზრება პირად საკითხებში. აი ნახეთ, პირადი საკითხები. თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება ადამიანი, რომელიც აი ესეთნაირად გაგაბედნიერებთ. ისიც ბედნიერი იქნება და თქვენც. დადგება ეს პერიოდი. ძალიან, ძალიან მალე. როგორ იგრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში, ნახოთ. ტოტალურობა. უზარმაზარი ენერგია. გეძლევათ უზარმაზარი ენერგია ამ სიხარულიდან. ამ სიყვარულიდან. სიყვარული ხო ეს არის ძალიან დიდი ენერგია, ძალიან დიდი ვიბრაციები, დიდი სიხშირები, ენერგეტიკული სიხშირები არის უზარმაზარი სიყვარულში. თქვენ გეძლევათ ეს ენერგია. აი პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ თებს გადადგავთ, ისეთი ბედნიერება გელოდებათ. ისეთი სტიმული გეძლევათ. როგორ გაამართლებს ეს ურთიერთობა? თქვენ წარმოადგენთ ადამიანს, რომელიც გულისებიდან უყურებს თავის ცხოვრებას, ყველაფერს აცნობიერებთ. თუნდაც შეყვარებული იყოთ, თქვენ ამასაც აცნობიერებთ. თქვენ არასოდეს არ იქნებით ისე შეყვარებული და არასოდეს არ იქნებით ისე კონტროლ დაკარგული, როგორც ზოგიერთები არიან, რომ ვერ აცნობიერებენ ისე ბრმად უყვართ თავიანთი შეყვარებულები. თქვენ ყველაფერს აცნობიერებთ. თითქოს აი სპექტაკლს ესწრებოდეთ. აი ეს ხართ თქვენ. ისეთ პერიოდს გადიხართ თქვენ, როცა ადამიანი ეცნობა თავის თავს. საკუთარი თავის შეცნობას ახდენთ. რაც აქამდე არ გახასიათებდათ. აი ეხლა კი საკუთარი თავის შეცნობა და გადაფასებებს ახდენთ, იცით? რა იყო ადრე, რატომ მოხდა ასე,
რატო გააკეთეთ ასე, იმან რატო გააკეთა ასე, თქვენ რატო ბასუხეთ ისე და აი ბევრი ბევრი რამის გადაფასებას ახდენთ, ასე რატო გააკეთეთ ამა თუ იმ სიტუაციაში, რამ გააკეთებინათ ეს და მოკლედ აი ესეთნაირად ძალიან ძირისირობამდე უღრმავდებით თქვენს თითოეულ ნაბიჯს. ვნახოთ ახლა როგორი შემზადებული ხვდებით თქვენს ბედნიერებას. ნახეთ. ზათხართ, მეტი რა უნდა ქნათ. ზათხართ, რომ მიიღოთ ეს ბედნიერება. სილაღე. აი. ეს ხართ თქვენ. ღვთის მადლი გადმოდის ზარმაზარი თქვენზე. ეს არის დამსახურებული თქვენთვის ეს ბედნიერება. და ეხლა ამოვიღოთ მოდით სამი არგანი. ამოვიღოთ სამი არგანი. და რას გვეტყვის ეს სამი არგანი? რას გვეტყვის ეს სამი არგანი თქვენთვის სამომავლოდ, მომავალი ბედნიერებისთვის? აბა ნახოთ რას გვეტყვის. ერთი, ორი, სამი. როგორ უნდა მოიხმოთ ბედნიერება? სუფთა ფურცელი ამოვიდა აქ, არგანი არაფერი. არაფერი ეს ნიშნავს თან ამავე დროს ყველაფერს. თქვენს ხელშია თქვენი მომავალი. კიდევ და კიდევ ვიმეორებ, ტარო გირჩევთ და მოგიწოდებთ, რომ ჩვენი ნაბიჯები გადადგათ. რაც შეეხება თქვენს ჩაბღაუჭებას წარსულზე, წარსულიდან უნდა გამოხვიდეთ. გადაჭარბებული ფიქრებიც არ გინდათ. გააცნობიერეთ თქვენი საქციელი, შეიცანეთ თავი თქვენ და მორჩა. წარსული გაუშვით წარსულში. ბედნიერები, ბედნიერება როგორ უნდა მოიხმოთ? აი ასეთნაირად. წარსულიდან უნდა გამოხვიდეთ. და თქვენ იცით რა არის თანამავე დროს თქვენ გიძრიალებთ ეს შეკითხვები. რა იქნებოდა, რომ ასე ყოფილიყო? რა იქნებოდა, რომ ისე მოქცეულიყავი? რა მოხდებოდა, რომ ის დაბრუნებულიყო? და მოკლედ, აი რა მოხდებოდა, რა იქნებოდა, რა მოხდებოდა, რა იქნებოდა. არ მოხდა. ხო? და არ შედგა და უშოთ ესა თუ ის რაღაცა სიტუაცია, ესა თუ ის ურთიერთობა, ხო, რა უნდა ქნათ? წარსულში ხომ არ დარჩებით? წარსული გაუშვით წარსულში. თქვენ გელოდებათ მომავალი. აი ნახეთ სამყაროს თანადგომა. დიდი თანადგომა, დიდი ბედნიერება, დიდი იღბალი. გესმით? 10-იანი ნახეთ, აი 10-იანი. ახალი ციკლი ეწყება თქვენ ცხოვრებაში, გამოფხიზდით. გამოიღერეთ თვალებში, იყურეთ წინ, პირდაპირ, მომავლისკენ. თქვენს ხელში არის დიდი ბედნიერება. სამყარო გიწყობთ ხელს ამ ბედნიერებაში. აი ასე უნდა მოიხმოთ ბედნიერება. აფირმაციები წარმოთქვით. მე ბედნიერი ადამიანი ვარ. მე მიმართლებ ცხოვრებაში, თუნდაც არ იყოს მასე. მაგრამ თქვენ უნდა თქვათ ასე, მტკიცებით ფორმაში. მე მიმართლებ ცხოვრებაში, მე ვარ ბედნიერი ადამიანი. მე ვარ იღბლიანი ადამიანი. და თან ეს სიტყვები როგორ უნდა წარმოთქვათ, იცით? აი საკუთარ თავში დარწმუნებული უნდა იყოთ, რომ ნამდვილად იღბლიანი ხართ, ნამდვილად ბედნიერი ხართ, ნამდვილად გიმართლებთ ცხოვრებაში, ხომ გესმით? აი ეს არის აფირმაციები, მტკიცებით ფორმაში წარმოთქვით აი ასეთი სიტყვები: მე ბედნიერი ვარ, მე მიმართლებ ცხოვრებაში, მე წარმატებული ვარ, გესმით? მე ადამიანებს ვუყვარვარ, მე ოჯახში ყველას ვუყვარვარ, მე პატივისცემით მექცევიან. და ასე შემდეგ, აი რაც თქვენ გჭირდებათ, რაც თქვენ სისუსტეს წარმოადგენს, აი ის წარმოთქვით დადებით კონტექსტში: მე ვარ ლამაზი, მე ვარ გამბედავი, მე ვარ ძალიან სასურველი ადამიანი საწინააღმდეგო სქესისთვის, სასურველი ქალი ან სასურველი მამაკაცი თუ მამაკაცი იტყვის. აი ესეთი აფირმაციები წარმოთქვით და მუშაობს. ეს არის მაგიური სიტყვები, ასე ვთქვათ, და თქვენ დარწმუნდებით, რომ ნამდვილად მუშაობს. ღმერთმა ერთი სიტყვით შექმნა ეს სამყარო, ხო? სიტყვით. და ღმერთმა თავის ხატად შექმნა ჩვენც. ღმერთის წილი არის ჩვენშიც, ხო?
თავის უფალი, ჩვენი თავის უფალი ვართ ჩვენ თვითონ. ჩვენი სიტყვით შეგვიძლია ჩვენი მომავალი შევქმნათ და ვმართოთ. ჩვენი გონებით, ჩვენი აზროვნებით, ჩვენი ნაბიჯებით. თუნდაც აი ეს აფირმაციები. ნახეთ ზელანდიის არხზე, გადადით YouTube-ის არხზე, ზელანდი ჩაწერეთ, დაგუგლეთ და თქვენ ბევრ ამას გაიგებთ. ბევრ ამას თუ როგორ მოიხმოთ ბედნიერება. იქ არის უამრავი ვიდეო. და ბევრ საკითხზეა იქ საუბარი და დიდ სიბრძნეს შეიძენთ. ზელანდი, ვაძიმ ზელანდი. აი ესე ჩაწერეთ, დაგუგლეთ. ან და YouTube-ში ჩაწერეთ და მონახეთ ეს ვიდეოები. დიდი მადლობა ჩემო კარგებო, ჩემთან ერთად რომ იყავით და რომ მისმენდით და რომ იყურებდით, დიდი მადლობა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეოები და რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსი ჩემოსული. აგრეთვე დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, ეს ერთგვარი გაცვლა გამოცვლა იქნება ტაროსთან, ტარო გაცხლებთ თქვენ ინფორმაციაზე, თქვენ ალაიქებთ ვიდეოს. ეს თქვენი მადლიერება, რომელიც აი დალაიქებით შეგიძლიათ თქვენ გამოხატოთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი პირადად თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე წამოჭრილ თემაზე. თქვენ შეიკითხებით, მე შევეკითხები. ვისაუბროთ, შევეკითხოთ ტაროს, ნახოთ რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში სხვადასხვა სიტუაციებში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მშვიდობიანი და ბედნიერი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.